მოგესალმებით ჩემო ძვირფასებო და კარგებო, მოდით განვიხილოთ დღეს ესეთი საჯარო გაშლა. ნუ, სტანდარტულად ხო მიყვარხართ თუ აი აქ დღეს მე ჩაფიქრებულ პიროვნებას. ჩაიფიქრეთ პიროვნება, მისი სახელი და გვარი დაბადების წელი თვე და რიცხვი, თქვენი სახელი და გვარი დაბადების წელი თვე და რიცხვი და მოდით ვნახოთ. უყვარხართ თუ არა თქვენს მიერ ჩაფიქრებულ პიროვნებას. ენერგობალანსისთვის დალაიქეთ ჩემი ვიდეო და გამოიწერეთ ჩემი არხი აუცილებლად. აბა მოდი ვნახოთ უყვარხართ თუ არა პიროვნებას. ორიანი კვერთხები ფონად გვაქვს. თავდაპირველად ვიტყოდი იმას, სანამ დავიწყებდი ფონის გარჩევას, რომ თვითონ პიროვნება, რომელიც თქვენ ჩაიფიქრეთ, არ არის იმ ტიპის პიროვნება, ვინც გრძნობებს, ესე ვთქვათ, ადვილად აღიარებს, ხო, მაგრამ თქვენს მიმართ აქვს ძლიერი ემოციური დამოკიდებულება ამ არკანების მიხედვით და ჩამოთვლი, რაც არის, ხო, რომელიც გამოხატულია, ასე ვთქვათ, თავისი ქცევებით და შინაგანი სიღრმეებით, ხო? ფონად გვაქვს ორიანი კვერთხები, შემდეგ არის კვერთხების პაჟი, პენტაკლების მეფე, თასების დედოფალი და იეროფანტი, ხო? ამ არკანების, ასე ვთქვათ, მიხედვით და ეს ამ არკანების ერთობლიობა ნათლად მიგვანიშნებს იმას, რომ გრძნობები ნამდვილად არსებობს, ხო? ეს სიყვარული არის რეალურად თქვენ შორის ღრმაც არის სერიოზული, თუმცა ასე ვთქვათ, გამოუთქმელი სიყვარულია, ხო? მიზიდულობაც არის, პატივისცემაც არის და აი ეს მიზიდულობა და პატივისცემის ნაზავი ქმნიან ერთმანეთში ამ თქვენს ურთიერთობას, ხო? ან პირდაპირ ვთქვათ, ურთიერთობაზე ვიტყოდი ესეთ რამეს, ხო? დაფარულია ეს ურთიერთობა, ეს სიყვარული უფრო სწორედ დაფარულია, ანუ გამოუმჟღავნებელი ურთიერთობა აქ, ანუ დაფარულს არ გავს, მაგრამ შესაძლებელია, იმიტომ თასების დედოფალი ყოველთვის გვევლინება ისეთი ქალის ამპლუაში თქვენ, რომელიც ესე ვთქვათ, ფარული, ასე ვთქვათ, გრძნობებს, ფარულ გრძნობებს იწვევს პიროვნებაში და ჩუმად თავისთვის უყვარს, იმიტომ რომ რაღაცა დაბრკოლებები არსებობს მისთვის, შესაძლებელია დაფარულიც იყოს, მაგრამ თვითონ აქ გრძნობებია დაფარული და თანმიმდევრულიც არის და მშვიდიც არის ნამდვილად. აი ეს ერთობ ასეთი რაღაც შემიძლია ვთქვა, ხო? ეხლა რეალურად ფონი ორიანი კვერთხები გვევლინება იმას, რომ ადამიანი, ესე ვთქვათ, პიროვნება დგას არჩევნის წინაშე, ხო? არ მოქმედებს, არის ასე ვთქვათ, მშვიდად ყოფნის დაკვირვების რეჟიმში, ხო? დაგეგმარების ფაზაშია, ხო? შეიძლება ფიქრობს თქვენზე, აფასებს, ასე ვთქვათ, მომავალს თქვენსას და თავისას ურთიერთობის, თუნდაც ხო, პერსპექტივას, მაგრამ ჯერ არ დგამს კონკრეტულ ნაბიჯებს თქვენთან მიმართებაში. შინაგანად არის ადამიანი გაუბედავი და თავისი წონასწორობის, ასე ვთქვათ, ძიებაშია ამჟამად, ხო? კვერთხების პაჟი გვეუბნება, რომ და ეს არკანი იმაზე მეტყველებს, რომ თქვენი არსებობა მისთვის მიზიდულობის, ცნობის მოყვარეობის და შთაგონების წყაროა. განიცდის თქვენს მიმართ სურვილს, ემოციურ აქტივობას, მაგრამ გრძნობა ჯერ კიდევ, ასე ვთქვათ, ნუ ასე ვთქვათ, არ არის ძლიერი, პატარაა რა, ანუ სუსტია, დაუმუშავებელია და ანუ აი ზრდის პროცესშიაო რო იტყვიან, ხომ, ანუ მასში, ესე ვთქვათ, ცეცხლი კი არის თქვენთან მიმართებაში გაგიზგიზებული, მაგრამ ჯერ არ გაჩაღებულა, ხო? აი გიზგიზებს, მაგრამ აი ესე ვთქვათ, რომ გაჩაღდეს, ჯერჯერობით ეს მდგომარეობა არ არის. პენტაკლების მეფე შემდეგი არკანი გვეუბნება, რომ ადამიანს, რომელსაც და რომელიც ესე ვთქვათ, შიგნით ინახავს თავის გრძნობებს და გამოხატავს პიროვნებას გამოხატავს, რომელსაც გრძნობები, ესე ვთქვათ, თავის, ასე ვთქვათ, გრძნობები აქვს ღრმა ფენებში შენახული, ხო? არ არის, ესე ვთქვათ, სიტყვითი აღიარება თქვენ შორის ამ გრძნობების და არც სენტიმენტალური და არც რომანტიკული ტიპი არ არის ეს პიროვნება. თუმცა, ასე ვთქვათ, პიროვნების შიგნით არსებობს თქვენთან მიმართებაში ზრუნვის, ემოციური პასუხისმგებლობის და სიმშვიდის, ასე ვთქვათ, გრძნობები და ემოციები, ხო, თქვენთან მიმართებაში. ის არ გეუბნებათ სიტყვას მიყვარხარ, მაგრამ შეუძლია ეს იგრძნოს. და გაგრძნობინოთ საქმით, ან მუდმივი ყურადღებით თუნდაც, ხო, ან ნაკლებად ლაპარაკობს ეს პიროვნება, ყველაფერს საქმით ამტკიცებს, ხო? თასების დედოფალი, წეღან როგორც აღვნიშნე, თქვენ ხართ მისთვის და ასოცირდებით მისთვის სითბოსთან, სიღრმისეულ ემოციებთან და სინაზესთან აუცილებლად, ხომ? ის გხედავთ და ხედავს თქვენში ქალს, რომელიც გრძნობს ემოციებით, გულით, რომელსაც უყვარს მთელი არსებით და არა მხოლოდ ისე ზედაპირულად, ხო, მთელი არსებით, ხო? მის თვალში თქვენ ხართ ემოციური. სიღრმე ძალიან მნიშვნელოვანი და თბილი პიროვნება, რომელმაც ასე ვთქვათ მის გულში შეაღწია და ზუსტად ესე რომ ვითარდება ეს გრძნობები სულ უფრო და უფრო მეტად ღულდება მასში თქვენთან მიმართებაში. იეროფანტი მეტყველებს იმაზე, რომ შეიძლება ასე ვთქვათ ამ პიროვნებას თქვენთან მიმართებაში აკავებდეს ან ბარიერები ქონდეს ტრადიციის და გამო, მორალის და გამო, ხო, სოციალური ჩარჩოების და გამო, ან პასუხისმგებლობების და გამოც, ხომ, თუნდაც ფარული ურთიერთობა, თქო, თავიდან აღნიშნული შესაძლებელი არ არის გამორიცხული, რომ ფარული ურთიერთობა იყოს, ხო. შესაძლებელია პიროვნებას იყოს უკვე თავის სტაბილურობაში და პენტაკლების მეფე პირდაპირ მეუბნება მაგას, პაჟი კვერთხების იმასაც გვეუბნება თავიდან რაც ამოვიდა, რომ ნუ იმის იქით კიდე გაუშლიდა ნებებია გრძნობები სხვა ქალთან, სხვა ქალი ვინ არის ასე დედოფალი და ხართ თქვენ დაფარული ქალი და აქედან გამომდინარე აქედანაც აგერ არჩევნის წინაშეა მეთქი რომ ვიძახდი, პიროვნება ნამდვილად არჩევნის წინაშეა და არ იცის როგორ იმოქმედოს და ასე ვთქვათ დაკვირვების პოზიციაშია და დაგეგმარების პოზიციაშია გადასული, ხო? და ზუსტად ეს არკანი იეროფანტიც იმას გვეუბნება, რომ პიროვნება თვლის, რომ გრძნობის გამოხატვა არ შეეფერება ამ სიტუაციას, ან არ არის მისთვის სწორი ნაბიჯი ეს, რომ გამოხატოს თქვენთან მიმართებაში გრძნობები. და აგიხსნათ სიყვარული, ხო? ამავდროულად პიროვნება უკავშირდება თქვენთან მიმართებაში. აი, უკავშირდება თქვენ გაკავშირებთ, ესე ვიტყოდი, სერიოზულობასთან ასოცირდებით მის თვალში და შინაგან სიღრმესთან, თუნდაც ღირსების თვალსაზრისით, ანუ ღირსეულ პიროვნებად თვლით, ხო? რაც მიგვითითებს იმაზე, რომ გრძნობა არ არის მისთვის თამაში თქვენთან მიმართებაში. შესაძლოა ღრმა პატივისცემით შეზავებული სიყვარული ქონდეს პიროვნებას თქვენთან მიმართებაში. ანუ ნამდვილად, ხო? აი, პატივისცემას აქ აშკარად ამ არკანებიდან ვხედავთ. რა ვიცი, კიდე როგორ გამოგიაგო სხვა დასტით განვაგრძო კიდე, ხო? აი მაგალითად ვიკითხო, როგორ შეიძლება გამოავლინოს გრძნობა ამ პიროვნებამ თქვენთან მიმართებაში, ხო? თქვენმა ჩათვლილმა პიროვნებამ როგორ შეიძლება გამოავლინოს გრძნობა თქვენთან მიმართებაში? დავხატოთ აბა ამ არკანებით. თასების დედოფალი ხალხნო. მეორდებით. მოდით აი ესე დავდებ. ბოდიშით, აი ესე დავდებ თასების დედოფალი, თასების რაინდი, ორიანი თასები რა იყო? რვიანი ხმლები, როგორი და ოფ არც აქ დააყოვნა კვერთხების დედოფალადაც ამოდიხართ ამ დასტაში თქვენ მისთვის. აი კვერთხების დედოფალი ჩემოკარგებო და ეს არკანი გვეუბნება იმას, რომ თქვენ ხართ ურთიერთობაში, ამ ურთიერთობაში ძლიერი და მიმზიდველი ენერგია მისთვის, ხო, ქალი, რომელსაც უყურებენ შურით ცნობის მოყვარეობით და აღტაცებით, მის თვალში ასეთი ხართ. თქვენ მისთვის არ ხართ მხოლოდ ემოციური ფიგურა, თქვენ ხართ შთაგონება, ვნება, ენერგია, რაც აიძულებს მას იფიქროს თქვენზე და თქვენთან მიმართებაში გრძნობებზე, ხო, რაც მას უჯდება ნელ-ნელა უფრო მეტად უძლიერდება, ხო? მაგრამ ამასთან ერთად ეს ფონი ასევე მიგვანიშნებს, რომ შეიძლება ის გრძნობს, რომ თქვენზე ძლიერი არ არის, ანუ ნაკლებად ძლიერია თქვენზე და ეშინია, რომ ემოციურად ვერ შეგედრებათ და ვერანაირად ვერ დაგიდგებათ, ხო? იმიტომ რომ თქვენ მასზე ბევრად ძლიერი ჩანხართ მის თვალში. თასების დედოფალი, რაც აქ ხელმეორედ ამოდის თქვენთან მიმართებაში, გამეორება არის სხვა დასტაშიც, ანუ ჯერ იყო ერთ დასტაში და მერე მეორეში, ხო? ანუ შუა საუკუნეების დასტა იყო ეს პირდაპირ ვთქვა და მეორე არის ლოგრესის ტაროშიც განმეორდა თასების დედოფალი. ეს არკანი კიდევ ერთხელ გვიჩვენებს, რომ ის სიცხადით გრძნობს თქვენ სიყვარულს, ანუ აღიარებს, ხო, რომ უყარხართ სითბოს და ემოციურ თავდადებას თქვენთან მიმართებაში. თქვენ ხართ მისი ემოციური საფრთხეების ზონა. ხვდებით, ანუ ის შესაძლოა გრძნობებს გამოხატავს, ასე ვთქვათ, დამოუკიდებლად თქვენგან, ან თუნდაც მაშინ, როდესაც თქვენ თბილი ხართ მის მიმართ, ისე არა. ხვდებით, ანუ თქვენგან თუ რამე დაინახა, მაგ შემთხვევაში გამოხატავს ემოციებს და გრძნობებს, სხვა შემთხვევაში არ გამოხატავს, ხო? თუ კი გრძნობს, რომ მიიღებს სითბოს თქვენგან და არა კრიტიკას, ამ შემთხვევაში ის გაბედავს და გრძნობებს, ასე ვთქვათ, გრძნობებში გამოგიტყდებათ. თასების რაინდი ეს არის პირდაპირ ინდიკატორი იმის, რომ მას შეუძლია და სურს ესევე გამოხატოს გრძნობები, ნაზი ჟესტები თქვენთან მიმართებაში, ხო? მომწიფებული ემოციებით, ხო? მისი, ესე ვთქვათ,. აი თუნდაც მოწერის საშუალებით გწერდეთ შეიძლება, ხო, საუბრის ასე ვთქვათ მანევრებით, ხო, აი კომპლიმენტებს გეუბნებოდეთ, ხო, გულითადი ფრაზები არ ენანებოდეს თქვენთვის, შესაძლებელია გამოვლინდეს ასე ვთქვათ რომანტიკული მნიშვნელობის თემაშიც, ხო, აი არა სიტყვა მიყვარხარ ანუ მიყვარხარ პირდაპირ, აი ეს პიროვნება არ გეტყვით, ანუ რეალურად უფრო მიგანიშნებთ სხვა სიტყვებით, კომპლიმენტებით და ასე უფრო გეტყვით, რომ უყვარხართ, ხო, ორიანი თასები პირდაპირ ხო მეტყველებს იმაზე, რომ დაინტერესებულია ურთიერთობის ორმხრივი განვითარებით, აუცილებლად ეს პიროვნება აუცილებლად ორმხრივი უნდა იყოს და ის მზად არის, ასე ვთქვათ, თანაბარი გაცემა ემოციების და გრძნობების თანაბარი გაცემა მიღებისთვის, ხო? მისი გრძნობის გამოხატვა ხშირად მოდის, როგორც იცით, სარკისებური ფორმით რეალურად, ხო? ანუ როცა ხედავს თქვენგან მზრუნველობას, ისიც რეაგირებს ემოციით და იგივენაირად, ხო? სარკისებურად გიბრუნებთ ამ ემოციებს და გრძნობებს, ხო? რვიანი კვერთხები მიგვანიშნებს იმაზე, რომ შესაძლებელია თქვენ შორის იყოს უცაბრედი კომუნიკაცია ან სწრაფი მოქმედების ალბათობაზეც მიგვანიშნებს აუცილებლად, ხომ შეიძლება ერთ დღესაც მოულოდნელად დადგეს ისეთი დღე, რომ ნაბიჯი გადმოდგას, ხო? დაგიკავშირდეთ, გაგიზიაროთ რაღაცნაირად რაღაცა ისეთი გულისხმიერი, რაც მის თავს ხდება, ან უნდათ, ან მიზეზად გამოიყენოს რამე თქვენთან კონტაქტისთვის, ხომ? ან პირდაპირ სიტყვებითაც კი გამოხატოს გრძნობები თქვენთან მიმართებაში, ხო? ანუ წამები, როცა იგრძნობს იმპულსს და ემოციურ ზეწოლას, რეალურად მისთვის გადამწყვეტი იქნება ჩვეულებრივად, ხო? ხშირად მოქმედებს ინტუიციურად და მოულოდნელად ეს პიროვნება ზოგადად რო ავიღოთ, ხო? ადამიანი ცუდად გრძნობს თქვენთან გრძნობებს აუცილებლად გრძნობები არის, მაგრამ ავლენს მას დიდი სიფრთხილით, თანდაყოლილი სინაზრით და პატივისცემით. ეს უკვე განმეორდა მეორე დასტაში, რომ პატივისცემა აშკარად თქვენთან მიმართებაში ჩანს, ხო? ნუ აი მოსალოდნელია რეალურად გამოხატულება სიყვარულისაც. ნუ სიტყვა აი ეს გაშლა რაც ჩვენი თემა იყო უყვარხართ თუ არა, კი ბატონო, პიროვნებას უყვარხართ თქვენ და რეალურად უფრო და უფრო მეტად ღვივდება ეს სიყვარული მასში. პირველ დასტაში რაც გვიჩვენა, მეორე დასტაშიც გვიჩვენა რეალურად უფრო ლაითად, მაგრამ პირველი დასტიდან გამომდინარე რომ მიჩვენა, შესაძლებელია აქ იყოს ისეთი ვარიანტი, რომ პიროვნება იყოს თავის სტაბილურობაში და აქედან გამომდინარე იყოს ბარიერები ორიანი კვერთხების სახით, ხო? მეორე დასტაში მე რაც ვიკითხე, რეალურად ის საკითხი ხო ნათლად აღწერა, მაგრამ ის პრობლემები, რაც ზოგადი სახის არის და რაც მნიშვნელოვანია ჩვენთვის, მაინც პირველმა დასტამ ისაუბრა ამ ყველაფერზე, ხო? იმ ძირითად პრობლემებზე, რაც ჩვენ გვაინტერესებდა. მოკლედ ეს არის სულ ის ყველაფერი, რაც ამ თემის შეგვეძლო გვესაუბრა, გავშალეთ თქვენთვის ორი დასტით, ეს იყო პირველი დასტა. უფრო სწორედ უკაცრავად ეს იყო პირველი დასტა, აი ეს შუა საუკუნეების ტარო და მეორე არის ტარო ლოგრესი, ორივე ძალიან სიღრმისეული დასტა და მიყვარს ძალიან, იმიტომ რომ ძალიან, ასე ვთქვათ, დიდ სიმართლეს ღაღადებენ. მოკლედ ესეთი იყო ჩვენი გაშლა, ჩემო კარგებო, დაგემშვიდობებით, მშვიდობას გისურვებთ, სოლიდარობას გისურვებთ და იმედია რომ გაშლა მოგეწონებათ. კი გპირდებით, რომ ხუთწუთიანები იქნება თქვენ, მაგრამ რა ვქნა, ვქაქანებ და ვქაქანებ და ინფორმაცია მოდის და მოდის. ვფიქრობ, რომ რა ვიცი, მოგდებულ ორ სიტყვას ჯობია სიღრმისეულად აგიხმაროთ რაღაცნაირად. ვინც მოусმენთ, მოусმენთ, ვინც არ მოусმენთ და აგერ ხუთწუთიანების მეტი რა არის, გადართეთ უსმინეთ. უკაცრავად ცინიზმისთვის. კარგად იყავით ჩემო კარგებო, დაგემშვიდობებით ნახვამდის.